Tbilisi uxsavari droidan განსაკუთრებულ რელიეფს მოერგო და იგი ყოველად უჩვეულო და ინდივიდუალური ორთოგრაფიის მქონე ქალაქია. საუკუნეების განმავლობაში რთულ რელიეფზე გამოძერწილი, უნიკალური სივრცითის სტრუქტურის მქონე ქალაქი ძველი ქალაქის განაშენიანებასთან ერთად ერთიან მხატვრულ მთლიანობას ქმნის. Tbilisi's landscape 1985 წლიდან დაცულია კანონით, რათა მოხდეს ისტორიულად ჩამოყალიბებული გარემოს შენარჩუნება, რომელიც ქალაქის ხასიათისა და მნიშვნელობის განუყოფელ ნაწილს წარმოადგენს. Tbilisi's landscape, როგორც მნიშვნელოვანი ისტორიული ღირებულება, საქართველოს კონსტიტუციითაა დაცული. Მიუხედავად მისი მნიშვნელობისა და სამართლებრივი დაცვის მექანიზმებისა, ქალაქის უპასუხისმგებლო პოლიტიკის და დაურეგულირებელი განაშენიანების შედეგად, თბილისის ისტორიული ლანდშაფტი მძიმედ დაზიანდა უკანასკნელი 15 წლის მანძილზე. Კულტურული მემკვიდრეობის დაცვა, მომავალი თაობებისთვის მისი შენარჩუნება პასუხისმგებლიანი საზოგადოების ვალია. Დღეს ეს მემკვიდრეობა საფრთხეშია და მისი გადარჩენა მხოლოდ ჩვენ, ქალაქის გულშემატკივარ მოქალაქეებს შეგვიძლია.